America შეერთებული შტატების ლაჰოის იმუნოლოგიის ინსტიტუტის მეცნიერები მივიდნენ დასკვნამდე, რომ პარკინსონის დაავადების მკურნალობის პროცესში ყურადღება უნდა მიაქციონ ტ-უჯრედებს, რომლებიც იმუნურ სისტემასთან არის დაკავშირებული. Აღნიშნული ინფორმაციას სამედიცინო ჟურნალი Parkinson's Disease აქვეყნებს. Აღსანიშნავია, რომ აქამდე პარკინსონი აუტოიმუნურ დაავადებად ითვლებოდა, თუმცა ტ-უჯრედზე დაკვირვება მეცნიერებს საშუალება მისცა ამ დაავადებისთვის სხვა კუთხით შეეხედათ. Როგორც ცნობილია, სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებმა კვლევის ფარგლებში ტ-უჯრედების მუშაობა შეისწავლეს. Მათი განცხადებით, უახლოეს პერიოდში იგეგმება გამოიკვლიონ იმ ადამიანების თავის ტვინი, რომლებსაც გარდაცვალების დროს პარკინსონის დაავადება ჰქონდათ. Მათ ასევე უნდა შეიმუშაონ პარკინსონის დაავადების განვითარების სხვადასხვა სტადიაზე, ამა თუ იმ გენის გააქტიურებისა და დათრგუნვის გზები. Შეგახსენებთ, რომ პარკინსონი არის თავის ტვინის დაავადება, რომელიც ინგლისელი ექიმის, ჯეიმს პარკინსონის სახელს ატარებს.